ჩემპიონატზე მიულოცა ამ დამატება სოფლიოში მესამე ადამიანი ეს არის პატარაზაკმე აკრავს ეს საქართველოს მოწევამ დამატებას და კიდე იმიჭებს ის გუშინი ბრძოლას დღეიდან კიდე მოხარულან იმიტომ რომ ორი შეცდომიდან ორივე გამოიგენე და ორივე ჩვენ ხარეს იდეალურად ამთავრდა აკრა უნდა იყო ეს რაღაცა ნიუანსები რომელიც უცხიდავს მაგრამ არ აუშვა მაგრამ დაუშვებით და შემოსი გამოაზრე მიულოცა სუპერლას გენოს საქმე უნდა ეგის ბარს ასევე ავტოგეჯაციას ზურაბ იაკობიშვილის აი ამ დამატებას და მეტია გუნდურის მესამეზე გავეინ რა ესე თქო მე საერთო ჯამში როგორ ზოგადად რამდენად გაყოფილი ხარ თქვენ როგორ ხნელი ხარ წერა აღნიშნე რომ იყო რაღაცა პატარნი იმაზე რომ მეც გუსწყვიდავს ასევე აი ზრუნვა ზურას იცოდა ვერ შეყვერა იმ შეყვერაზე რომ მეც შეელო რომ ფილაში გასულიყო აი აკუნა კი ამდენი მოჩიდა მე რა ჩამოდაკუნტები და ამიტომ მეც გული გადაწყვიტე მაგრამ კიდე მეტი შეგველო, მაგრამ არა უშავს რა ყველა კარგად არის. მადლობა, რა უნდა უმას ყველები რა დამთავრდა. გია, ერთი კითხვა მაქვს, საწყო ფიზიკურ მომზადებაზე ხო არ იმუშავებთ, რომ ალში უფრო მეც. ხო, რატო ფიზიკურ მომზადებაზე მე მგონი, რა ვიცი, ნახავ, დავწვენ ანალიზს გავაკეთებ შემდგომში და მე ისე გავაკეთებ ყველაფერ ანალიზს. მადლობა, ხარ